წიგნი ავთანდილისა ფრიდონთანა. დაწერა ფრიდონ მაღალო სვესრულო მეფედ მეფეო, ლომისა მსგავსო ძალგულად მზეო შუქ მოიეფეო, მოვლენილო და მორჭმულო მტერთა სისხლისა მჩქეფეო, უმცროს მან ძმამან შორიშორ სალამი დავიყეფეო. ჭირნი ვნახენ და მოცა მხვდა ნაცვალი ჭირნახულისა, კარგა მოხდომა საქმისა ჩემისა გაზრახულისა, მიცნია მართლად ამბავი პირისა მზედ სახულისა და მარჩენელი ლომისა მის ქვესკნელს დამარხულისა. იგი მზე ქაჯთა მეფესა ჰყავს ქაჯეც პატიმარია. მუნ მისვლა მიჩანს თამაშად თუცა გზასა ომარია. ნარგისთათ წვიმა ბროლისა წვიმს ვარდი ნაწვიმარია. ჯერთ ქალსა ქაჯნი არ ახლან, მაგრა სპა უამარია. გულმხიარული ვიხარებ, ამად არც რემლი მმილდების. სადაცა შენ და შენი ძმა ხართ, ძნელი გაადვილდების. რაცა მოგინდეს უცილოდ იქმთ, იგი არ აქცილდების. არ თურე კაცმან დაგიდგნას, ვეჭვ კლდეცა გაგილბილდების. აწ შემინდე ვერ აგნახე, შორს ამისთვის წაგიარე. გზა-გზა ყოვნა აღარ ამცალს, პატიმრადაა იგი მთვარე. ადრე მოვალთ მხიარულნი, ჩვენი ნახვა გაიხარე. ამის მეტი რაღა გკადრო, ძმასა ძმურად მოეხმარე. ამამ მონათა ჩემზე და გარდაუხდელი გულია. ამოდ მსახურეს თქვენი მცა გული ამათთვის სრულია. ქება რად უნდა მას, ვინცა თქვენთან ახან დაზმულია. მსგავსი ყველაი მსგავსსა შობს, ესე ბრძენთაგან თქმულია. ესე უსტარი დაწერა შეკრა და წაცახვია მან. მისცა ფრიდონის მონათა ვარდმან და ვითა იამან. შესთვალა ზეპირ რაცა ხმდა სრულად მართ ვითა ღგია მან. მათ მარგალიტი უჩვენის ძოწისა კარმან ღიამან. მონახა პოვა ავთანდილ ნავი მისისა მხარისა. გამოემართა იგი მზე პირითა სავსე მთვარისა, მაგრა დაგდება უმძიმდა ფატმანის გულმდუღარისა, მისთა გამყრელთა ნაკადი ჩასდის სისხლისა ღვარისა. ფატმან უსენდა მონანი ტირან ცრემლითა ცხელითა. იტყვიან მზეო რა გვიყავ დაგვწვენ ცეცხლითა მწველითა. რად დაგვაბნელენ შენისა მოშორვებისა ბნელითა, დაცა გვმარხენო ხელითა ჩვენისა დამმარხველითა.